საპროტესტო აქცია, რომელიც ყოველდღე იმართება, თუმცა გუშინ უფრო ცოცხალი, უფრო მასშტაბური სახე ჰქონდა, რაღაც ახალი სიცოცხლე შემატა, თუნდაც ქართულმა ოცნებამ თავისივე აი ამ კომისიის ხდომებით თუ დაანონსებით, რომ ომს გამოიძიებს და ყველას გაასამართლებს, ყველას გაგაქრობთ და ასე შემდეგ. დაკავებები მოქალაქეებისა და შემდგომ უკვე ელენე ხოშტარიას მიერ ნაამბობი ისტორია. ზოგადი შეფასება მინდა თქვენი, რას აჩვენებს ეს ისტორია საერთო ჯამში? მოგესალმებით, მესალმებით მაყურებელს. მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში მინდა სოლიდარობა ქალბატონ ელენეს და ყველა უკანონო პატიმარს, მათ შორის სისხლის სამართლის წესით საპრობილეებში გამოუწყვილ ტყვეებს, რომლებიც დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი მათგანი გვიყურებს. ეს არის არც დავიღლებით, ეს უნდა ვთქვა და ეს ყველამ ვიცით, რომ ეს არის ხელისუფლების მიმტაცებელი რუსული ძალა, პირდაპირ შეიძლება ითქვას და ეს რუსული ძალა მოქმედებს რუსეთის დავალებით. კი, მათ აშინებთ, ხო, აშინებთ ჩვენი გმირების სახელების წარწერა, მათ აშინებთ. მათთვის ეს მიუღებელია. აი ამას ებრძვიან ხალხო. აი ამაზე არის საუბარი. იქ, როდესაც აი ამ საგამოძიებო კომისიაზე სიმართლე გითხრა, არც უყურებ ამ საგამოძიებო კომისიას, მაგრამ როდესაც საუბარია საგამოძიებო კომისია და რაღაცა, ხო, მე მესმის თქვენ ამაზეც უნდა ილაპარაკოთ, იმიტომ რომ ეს იქ მუქარები არის, ჩვენი პარტიის ლიდერების დაჭერის მუქარა და უკვე დაიწყეს ამაზე მუშაობა, ესა რა ქვია და ასე შემდეგ პარტიების აკრძალვა, ნუ ქვეყნის საერთოდ ჩამოქცევაზე საუბარი და ასე შემდეგ. რატო აკეთებს ამ ყველაფერს, ხო? აი ამაზეა საუბარი. ერთი რომ ეს რუსეთის დავალებაა და ეს ყველამ კარგად ვიცით. მეორე, რუსო, ვინმე კითხულობს? ამ ხელა შიმშილი რომ აქვს ქვეყანაში? ამის თემების გადაფარვა მიდის კიდე. ხალხი შიმშილობს. ადამიანებს სამსახურები არ აქვთ. შობადობა რა დღეშია ქვეყანაში, ნახე. სიკვდილი გაამეფეს. აყურე, სიკვდილი გაამეფეს რუსო ქვეყანაში ამ ადამიანებმა. სიკვდილი გაამეფეს. შობადობა როგორა? საქართველოს მოქალაქეები გარბიან ქვეყნიდან. საქართველო იცლება ქართველებისგან. ქართველების გარეშე საქართველო ამათი ფარული პოლიტიკაა, რუსეთიდან მიღებული დავალებაა. ამ უბედურებაში გახვიეს ქვეყანა. მერე გარეჯი საქართველოა, მეც კი ვიცი რომ გარეჯი საქართველოა. ამის იქით რამე დაძრე საერთოდ? რამდენჯერ შეხვდნენ პრეზიდენტალიებს? საერთოდ ვინმეს რამე უთხრეს? გელათი რო ინგრევა? ვინმე რამე საერთოდ გააკეთა? სვეტიცხოველში რო ესეთ სიტუაცია ვინმე რამე საერთოდ გააკეთა? რუსო არავის არ აინტერესებს ამათ ეს ამბავი, ამაზეა საუბარი. მაგრამ იციან რომ საქართველოს მოქალაქეებს რუსო ეს სიტუაცია და ეს ამბავი აინტერესებს გულით ყივათ ადამიანებს, ხალხო. ყურადღების გადატანა. უნებრივია, როდესაც საუბრობს მიზანი, ანუ ყურადღების გადატანა უპირველესი მიზანი, მაგრამ საბოლოო ერთი არის რუსული დავალების შესრულება და მეორე ყურადღების გადატანა აი ამ უბედურებებისგან, რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება, ხო? ხალხო, პენსია მოუმატეს პენსიონერს 30 ლარით, 35 ლარით და საკუთარ თავს ხელფასები პარლამენტის წევრებმა 6000 ლარით და მეტით მოუმატეს, ხო? აი ეს უნდა. ახლა იძიებენ საგამოძიებო კომისიას შექმნას ნაციონალების დროს, თურმე ჩადენილი დანაშაულები. ეს კარგად ვიცით მე რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა. სად იყვნენ ამდენი ხანი? სად იყვნენ ამდენი წელი? თუ რამე იყო დანაშაული, ჩადენილი. და რაც იყო და გამოსაძიებელი იყო, ბუნებრივია, ბევრი რამ. და ბევრი რამ ამათ მიერა ჩადენილი კიდე დანაშაულები მოვალდრო და ობიექტური სასამართლო და პროკურატურა გამოიძიებს ამას. დღეს ვიცით და დავასრულებ. ვინც დღეს ლაპარაკობს, გადახედეთ ხალხო პარლამენტის შემადგენლობას. ადეიშვილის მოადგილე არის პარლამენტის წევრი და კომიტეტის თავმჯდომარე. და დღეს ესენი გვესაუბრებიან რომ წინა ხელისუფლების დროს ჩადენილი დანაშაულები უნდა გამოვიძიოთო. ხო, რაზეა საერთოდ წამოდგინა. ბათუმის მერი არის. ახლა ბოლო გადაწყვეტილებით, რომლითაც უხანგრძლივე უფართოებენ უფლებამოსილებას 2012-დან დღემდე, ანუ მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს, თქვენი ოპოზიციის ასე აქვს წარმოდგენილი, ჩადენილი დანაშაულები უნდა გამოიძიონ. და რუსო, უყურეთ რა ხდება. ანუ საგამოძიებო სტრუქტურები რას აკეთებენ ამ დროს, მათი ხელისუფლება. მე სადმიდურად დავასრულებ. კი ბატონო, დავასრულებ თუ შეიძლება. აი მაგაზეა საუბარი. მე ამას სულ ვიმეორებ. შეიძლება ვინმეს მოვაბეზრო თავი, მაგრამ ეს უნდა გავიმეორო სულ ვალდებული ვარ. რატომ არ ხდება იცით გამოძიება? ვინ უნდა გამოიძიოს მითხარით? საკუთარ თავზე ხوار გადაიწყებენ გამოძიება წინა ხელისუფლების დროს რო ვლაპარაკობ. სად არიან ის პროკურორები? აბსოლუტურად ყველა ახალისა დაწინაურებულია. სად არიან ის მოსამართლეები? ნუ თუ ამდენი პოლიტპატიმარი რო ყავდა ქვეყანას, როდესაც 2013 წელს მოხდა თუ 12 ამის აღიარება პოლიტპატიმრების.
პოლიტპატიმრები თუ ყავდა ქვეყანას, პოლიტიკური პატიმრები ვინ შექმნა, ვინ მიიღო შეკვეთა, ვინ აღასრულა ეს პოლიტპატიმრებად, ვინ აქცია ეს ადამიანები, ვინ გაუყალბა სისხლის სამართლის საქმე, ვინ წარუდგინა ბრალდება, ვინ გაასამართლა? სად არის ეს ხალხი? მოდი ვიკითხოთ, სად არის? აბსოლუტურად ყველა დაწინაურებულია თავიდან ბოლომდე. და მამუკა ხაზარაძის საქმეზე ვიღაც ეს ადამიანი გვარი დამავიწყდა, რომელიც მოიყვანეს და ბადრი ჯაფარიძის საქმეზე. ლეონიძე ჯემალი. ბატონი ლეონიძე. ჯერ ერთი ხო ნუ საერთოდ შეხება ჩემი პარტიის ლიდერებთან ამას საერთოდ აბსოლუტურად არაფერი არ აქვს. მაგრამ დავსვათ კითხვა ხალხო. სად იყვნენ ამდენი ხნის განმავლობაში? აი მარტივად დავსვათ კითხვა. სად იყვნენ ამდენი ხნის განმავლობაში? ბატონი ლეონიძე პირდაპირ საუბრობდა. პროკურორებთან ამაყო შეკითხვაო, მოსამართლებთან ამაყო შეკითხვაო. ის პროკურორები და ის მოსამართლეები დღეს მოსამართლეები უადოდ აყავთ გამწესებული. უადოდ აყავთ ის მოსამართლეები. მეცაც გეტყვით. დიეწულუკიანი დღესო საგამოძიებო კომისიის თავმჯდომარე ვარ. ჯერ ერთი საკუთარ თავს პარლამენტი დაარქვეს. და მე უკვე საგამოძიებო კომისია შეხვდეს და დაარქვეს ამ საკუთარ თავ დარქმეულ პარლამენტს საგამოძიებო კომისია. თეატროლოგიანი წლების განმავლობაში იყო პროკურატურის ამ შემთხვევაში ხელმძღვანელი და ზედამხედველი კანონით, როდესაც იუსტიციის მინისტრი იყო. შემდგომ სასამართლო რეფორმების ავტორი და ასე შემდეგ და საშეშე. არა მარტო ის, მაგრამ ის წარმოდგენილია ახლა. გაგვცეს ეს ადამიანებმა პასუხი, აბა? რა ხდება? სად არის ეს ხალხი? სად არის პასუხისმგებლელი პირები? მეცაც გეტყვით, კაცო, მეცაც გეტყვით. აგ ფიცინა ივანიშვილი თვითონ საუბრობდა, რომ მე ვაფინანსებდი ნაციონალურ მოძრაობას. რა ვიცი, მაშინ ფიცინა ივანიშვილმა დაიბარონ ამ თვითგამოცხადებულმა პარლამენტმა. კალაძემ ხარს უჭერდა და მიშა მაგარიას ფონზე მოუწოდებდა ხალხს. თქვენ ამბობთ, რომ ერთის მხრივ ეს რუსული დავალების შესრულება განსაკუთრებით ალბათ ომის გამოძიებაზე რუსული ინტერესი ალბათ უფრო კარგად ჩანს, თუმცა მეორეს მხრივ ყურადღების გადატანა და აი იმ მთავარი თემებიდან, რომელიც არსებობს, მათ შორის ასახელებთ სოციალურ პრობლემებს. აი თუ კი მართლაც აქვს ქართულ ოცნებას, აი ამ პრობლემების გადაფარვის სურვილი, ამ ტიპის პრობლემას უქმნის ოპოზიცია, რომ სოციალური პრობლემები ასე წინ წამოწიოს, ან აჩვენოს, ან უფრო დიდი პროტესტი ჩანდეს მისთვის, რომ ახლა გადაფარვა სჭირდება ამას. მოდი რუსო ეს კითხვა დავსვათ. აი რა ტიპის კრიზისს უქმნის ახლა ბუნებრივი კრიზისი არსებობს, ბევრი მიმართულები და პრობლემები აქვს, მაგრამ აი ახლა ამ წუთას ასეთი გადასაფარი იყო ეს მისთვის, რომ ყოველი წუთი გადასაფარი აქვს რუსო. გადაეფარა. ქვეყნიდან ხალხი გარბის. ხალხი მშიერია ამ ქვეყანაში. ადამიანები ქვეყანაში ინვესტიცია არ შემოდის. სამუშაო ადგილები ქვეყანაში არ იქმნება. აგერ მე თუ ვიტყვები ხა ჩვენი მოქალაქეები გვიყურებენ ხო ეთერში. და გვითხრან სამუშაო ადგილები ქვეყანაში არ იქმნება. შობადობა არა ქვეყანაში ელემენტარულად იმ დონეზე, ხო? წელიწადნახევრის უკანდელი მონაცემებით, რაც ვიცით ბოლოს, სიკვდილმა გაასრო ახალი სიცოცხლის დაბადებას. ეს ამათ ხელში ხდება, ხალხო. აი ეს ხდება. ეს ყველაფერი ჩვენმა მოქალაქეებმა კარგად იციან. სახში რომ აცივარს გამოაღებთ, იმას არ ჭირდება ოპოზიციის თქმა. მან კარგად იცის. მის შულს რო შია დღეს, მან კარგად იცის. არ ჭირდება ამას ოპოზიციის საუბარი. ჩვენ ძლიერი საქართველოს ამ პრობლემებზე ბუნებრივია ვსაუბრობთ და ვისაუბრებთ ამ პრობლემებთან დაკავშირებით, მაგრამ ეს ხალხმა იცის და ამათმაც კარგად იციან, რომ ეს ყველაფერი ხალხმა იცის და მეორე შემთხვევაში, ხო? რაზეც არის საუბარი? რუსული დავალება. რის რომის დაწყებას და რას ომს იძიეს. ყველა თუ არსებობდა საერთაშორისო სამართლებრივი ინსტიტუცია და ამას ყველამ კარგად ვიცით, ისედაც თქვა გადაჭრით, რომ ომი დაიწყო რუსეთმა, ბუნებრივია სხვანაირად როგორ შეიძლება ყოფილიყო. და დღეს მოყვანილი ყავთ ჩვენ გმირ სამხედროებს ასამართლებენ ამით. ამაზეა საუბარი. ახლა რო თქვარაო გეტყვიან. ეს პირდაპირ ამას არ გეტყვია რომ კიო, მაგრამ ეს პირდაპირ სამართლებრივად, არასამართლებრივად როგორც გინდათ, ეს მათ ურტყამს პირდაპირ მეგობრებო. ეს ჩვენ ქვეყანას ურტყამს. ეს ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯია. მე მოიგონეს საგამოძიებო კომისია, ახლა რაღაც საგამოძიებო კომისია ჭირდებათ აღიარება და ერთი შემადგენელი ის არის, მაღიარე თუ არა დაგიჯერ. აი რასაც ჩვენი პარტიის ლიდერების შემთხვევაშია, ხო? ზუსტად. ამას ვერავინ, ამაზეა საუბარი, მამუკა ხაზარაძემ, ბადრი ჯაფარიძემ, აი როგორც სწორია, როგორც შეშვენის პოლიტიკოს და როგორც სამართლიანი ისე განაცხადეს. ნებისმიერ დროს
ნებისმიერ ამ შემთხვევაში ამათ უწყებაში, ამათ დაქვემდებარებულ საგამოძიებო სასამართლო უწყებაში მზად არიან მიცე ნებისმიერ საკითხზე თუ იმეს ექნება კითხვები და არა თვითმარქვია ამ იმაში, რა ქვია, ცირკში, რასაც ესენი აწყობენ ქვეყნის საწინააღმდეგოდ. ახლა ვსვა ამ კითხვას, ხო? და კიდე გავიმეორებ კითხვას. და მოქალაქეები ამას ხვდებიან. თუ ვინმეს რამე კითხვა ქონდა, ნომერ პირველი ოპონენტი დღეს და საძაგელი ძალა ვართ ძლიერი საქართველოს ამ რუსული ხელისუფლებისათვის და მისი ლიდერები არიან სამიზნეები. რამე რო ყოფილიყო ხალხო, აი რამე რო ყოფილიყო საერთოდ ამ არტი მართული პროკურატური და სასამართლოთი როგორ გონიათ ამ რამეს არ წამოწევდნენ წინ ან რამეზე არ დაიწყებდნენ როდესაც სამარცხვინო ფულის გათეთრების საქმე დაიწყეს და იქ წააგეს თავკუთარ სასამართლოში წააგეს ეს საქმე საკუთარ სასამართლოში წააგეს ეს საქმე იმდენად სრული აბსურდი იყო მორიგ აბსურდს უკვე ვერაფერს ვერ თხზავებ და გამოიყვანეს ახლა ეგრეთ წოდებული რაღაცა საგამოძიებო კომისია და ну არ ვიცი ყველაფერს აკეთებენ აი ყველაფერს აკეთებენ ამის კი ბატონო აი რა სინჯურები აკეთებენ ჩვენ ვხედავთ რომ კომისიის მიზანი ასე გაცხადებული ოფიციალური მიზანი არის საქმიანობის შესწავლა მათ შორის ახლა გაუფართოვებენ უფლებამოსილებას და უკვე დღემდე განვითარებულ მოვლენებსაც შეისწავლიან თუმცა ასევე არ მალავენ რომ თუ მასალებით დადასტურდება ჩვენი ეჭვები შეიძლება სამართლებრივი გაგრძელებაც მოხდეს ამ პროცესებს აი ერთი კითხვა მაქვს რა შეიძლება თუ კი ერთის მხრივ რუსული დავალება ახსენეთ, ასევე ყურადღების გადატანა, თუმცა საბოლოო მიზანი თუ კი არის ოპოზიციის გაქრობაც, აკრძალვაც, არაკონსტიტუციურად გამოცხადება, რა შეიძლება მოხდეს, ასევე ღალატის მუხლს ამატებენ. ამის წინააღმდეგ რა შეგიძლიათ თქვენ გააკეთოთ? რუსო რა ხარ თქვენ ჩამოთვალეთ თუ ფიქრობთ იმიტომ რომ გასამართლება ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინა იყო ბიზნა ივანიშვილის დასაჯაროებული მიზანი. კი ბატონო, თქვენ რაც ჩამოთვალეთ ახლა, ზუსტად ეს რუსულს დავალებასა და საუბრობთ და ცალკე ეს გამოყავით, ეს არის რუსეთის დავალება. საქართველოში მოისპოს დემოკრატია, დემოკრატიული ძალები, მოისპოს ეროვნული სამხედველობა ქვეყანაში. ზუსტად ეს არის, ხო? აგერ დაინიშნეს ახლა ეს ინჯიაზის ოპოზიციად, დაანიშნეს ოპოზიციად. ხო, ეს არის მაგათთვის ახლა ოპოზიცია. მარტივს გეტყვით რუსო. ესენი რომ კრიზისში არიან, საკუთარ თავს რო პარლამენტი დაარქმეს და თვითმარქვეები არიან, მაგრამ უფლებამოსილებასაც რო ვერ ახორციელებენ, იცით თქვენ? მარტივი ტესტი იცით? აი ახლა საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეს მერაბ ტურავას რო ვადა გაუვიდა. ახალი მოსამართლეა სარჩევი. კი ბატონო. ახალი მოსამართლეს ვერ აირჩევენ. იმიტომ რომ მათ არ აქვთ ამის შესაძლებლობა. ამის შესაძლებლობა რა აქვს? სამწუხაროა რომ ქაღალდზე კიდე დარჩა შესაძლებლობა ფორმალურად გახარიას პარტია ისევ პარლამენტში რჩება. იმედია ახლა მაგაში არ მიიღებენ მონაწილეობას არც მიფიქრია, მაგრამ ფორმალურად ისინი რჩებიან პარლამენტის წევრებად. ალბათ მაგის მოლოდინი არ აქვს და არა, მაგას ვაპარაკობ. უყურეთ რა არის ის იქაც რომ არ იყვნენ ფორმალურად დაუშვათ, ხო? უკვე სრული ის იქნებოდა ლუსტრირება. ანუ უფლებამოსილების ფარგლებშიც ვეღარ არიან, იმ გაყალბებული, მიტაცებული არჩევნების და შემდეგ დარქმეული პარლამენტის მიუხედავად. მაგრამ მაინც რა მიზანიც აქვთ, რაღაც ფორმებით ცდილობენ რომ ამ მიზანს მიაღწიონ. გასაგებია რუსო, კი? და მე მაინტერესებს თქვენ დაელოდებით რომ მოდი მიიღოს ეს გადაწყვეტილება არაკონსტიტუციურად გამოგაცხადო, ვერ მიიღებთ არჩევნებში მონაწილეობას გეუბნებათ. რუსო, ერთი წუთი. ანუ რა შეუძლია ოპოზიციას თვითმმართველობის ერთ მომეგეთქვით, ერთი თვითმმართველობის არჩევნებზე მიმას კი ავლაპარაკობ, რამეს არ იკადრებენ და არის ზამენ და საერთოდ ამაზე არ ასაუბრებ, მაგრამ თვითმმართველობის არჩევნებზე სხვადასხვა კუთხით საუბარი არის ამათი მიზანი. რომ თავარი ფოკუსი გადაგვატანიონ ამ შემთხვევაში პოლიტიკური ტყვეებიდან და ხელახალი არჩევნებიდან. ახლა თქვენ საუბრობთ რასიზმს ოპოზიცია, რასიზმს ძლიერი საქართველო. მოდი ჩვენ კითხვას დავუსვათ. ჩვენ თავებს დავუსვათ ყველა კითხვა. ჩვენ რას ვიზამთ საქართველოს მოქალაქეები? აქ ქვეყანაზეა საუბარი და არა რომელიმე პოლიტიკურ ძალაზე ან პოლიტიკურ ოპონენტის გაქრობაზე ან ციხეში ჩაგდებაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ქვეყანა ჩვენ რას ვაკეთებთ? აი ამაზეა საუბარი. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროტესტი, ეს მშვიდობიანი პროტესტი რაც არის აი ამ ყველაფრის ეს ყველაფერი ამათ ძალიან დიდ დისკომფორტს უქმნის. ეს ასეც გაგრძელდება მშვიდობიანად და მე დარწმუნებული ვარ რომ ხელახალი არჩევნებიც იქნება და პოლიტიკური ტყვეების გათავისუფლდებია. მადლობა ლევან სამუშიას.